კითხვებზე პასუხებს. დღეს მივიღებ ძალიან საინტერესო სტუმრისგან, რომელიც გახლავთ საქართველოს ყოფილთა ეროვნული ნაკრების მწვრთნელი ზუკა რურუა და რომელიც 13 კითხვის სტუმარია დღეს. მოგესალმები ზუკა, გამარჯობა. გამარჯობა. როგორ დანდებით? როგორ ახალ? ძალიან გვიხარია, რომ დღეს ჩვენი სტუმარი ხართ. მეც. საინტერესო კითხვებზე გვაქვს საინტერესო პასუხები. შესაბამისად, დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი მაყურებელიც კარგად ისიაუნებს. სპორტი გვიყვარს ქართველებს, რა ვქნათ და მით უმეტეს ხალბურთელებმა არაერთხელ გვასახელეს ბოლო პერიოდში თქვენი დამსახურებით, თქვენ თამაშობდით, ახლა მწვრთნელი ხართ. ამაზეც რომ გითხრათ ერთი-ორი სიტყვა და შემდეგ უკვე გადავიდეთ ჩემს ჩველ კითხვა-პასუხის რეჟიმზე. კი, რა თქმა უნდა, ჩვენი თავარი რაც არის ჩვენი სპორტსმენებისთვის ის არის რომ ბედნიერება მივანიჭოთ პირველ რიგში ეგა მოტივატორი რა თქმა უნდა ყოველს გულშემატკივარია და განსაკუთრებით ამისთვის ცოცხლობ სპორტსმენი რომ შენ ქვეყანას ჩვენს გულშემატკივარს პირველ რიგში მიანიჭო ის სიამოვნება რასაც ქვია ეს ბედნიერი დღეები რაც ჩვენ სპორტში გვაქვს ბოლო პერიოდში ზოგადად არა მარტო წალბურჩი, ფეხბურჩი, კალათბურჩი, რაგბში და ინდივიდუალური სპორტი. რაღაც წინ გავიჭერით ძალიან და ძალიან მიხარია ზოგადად და ამაზე ბედნიერება არაფერი არ არის რა თქმა უნდა. ნამდვილად, დაგეთანხმებით, მე ისეთი ბედნიერი ვარ ხოლმე ამ სტუდიაში, რომ შემოვდივარ ყოველი ჩვენი გუნდისა თუ ცალკე ინდივიდუალური სპორტის, თქვა, ასპარეზობისთვის გამარჯვებები საქართველოს მიერ, რომ აი ამაზე დიდი ბედნიერება მართლა არ არსებობს და ეს ზუსტად ის მომენტია, როცა ქართველები რაღაცნაირად ვერთიანდებით თითქოს, არა, რაც ძალიან გჭირდება, ვფიქრობ. გადავიდეთ ახლა კითხვებზე, დავახასიათოთ საკუთარი თავი ერთი სიტყვით #-ით, ეს არის სტანდარტული პირველი კითხვა ამ რუბრიკის და როგორ დაახასიათებს ზუკა რურუა თავისთავად? ჩემთვის დაახასიათებდი რაღაც აი არც ბანალურად არ მინდა რომ გამომიდეს, მაგრამ აი შვიდობის მოყვარული ტრედი, აი შვიდობის ტრედი. ხო, ესე მეგობრები გეძახიან თუ საკუთარ თავს ასე ხედავ შვიდობის ტრედად თუ რამ გამოიწვია? კი, რამ გამოიწვია და ალბათ აი კონფლიქტების მოგვარების საკითხში ძალზედ შემილია რომ იყო ხო არ გაუშვათ ეს ბიჭი კონფლიქტოლოგი უფრო ესე ფართო ასპარეზზე ძალიან იყოს ხო ის რომ დაალაგებული იყოს მოკლედ გინ სპორტში სფეროებში სხვადასხვა სფეროში ადამიანობაში ურთიერთობებში შვიდობას მოკლედ ვანიჭებ ძალიან დიდ უპირატესობას და შედეგები როგორი გაქვს ხოლმე როდესაც კარგი სპორტის ის ისე დაახასიათებს თავისთავად აგერ შვიდობის ტრედით გამოსდა ჩვენს ეკრანზეც რომ ეტყობა კარგი შედეგი აქვს და მე მგონი რა ვიცი ყურად იღოთ ადამიანებო ვინ შეიძლება გაგიშვენ კონკრეტულად ადგილებში შვიდობის ტრედად ყველაზე საუკეთესო სპორტსმენი ყველა დროის საუკეთესო სპორტსმენი აი თქვენი ხედვით ჩემი ხედვით ნების მიერ სახეობაში თავისთავად მე ვიტყოდი ქალიც და კაციც ხო ალბათ თქვენი სურვილი მე პირველ რიგში ქართველ სპორტსმენებს ვანიჭებ უპირატესობას და მე ოჩა ხაბარა რა თქმა უნდა აი ჩემთვის საუკეთესო სპორტსმენი ალბათ სოფლიოსი არის ლაშა ტალახაძე არის ლაშა ტალახაძე კი რა თქმა უნდა მე მეგობრო კიდევაც ძალიან დიდ პატივს ვცემ და მართლაც ესეა მიღწევებით პირველ რიგში და შემდეგ ნუ როგორც მართლა სოფლიოში უძლიერესი კაცი და ჩვენთვის საამაყო ადამიანი ლაშა ტალახაძე არის ალბათ სოფლიოში ერთ-ერთი ჩემთვის საუკეთესო სპორტსმენი და ქალებშიც ნონა გაფრინდაშვილი. თავისთავად ბრავო. აი როგორი ესეთი ღირსეული პასუხები გაქვს და საინტერესო მადლობა ამ პასუხებისთვის ჩვენს ჩვენი სტუდიიდან მოვიკითხოთ ქალბატონი ნონაც ბატონი ლაშაც და აქვე უთხრათ რომ გელოდებით 13 კითხვაში ჩემს რუბრიკაში სიამოვნებით გიმასპინძლებთ ჩვენი სამეული მადლობა ფარული ნიჭი თუ აქვს უკა რურუას კარგი პროფესიონალი წყალბურთელია კარგი მწვრთნელი გამოვიდა იმიტომ რომ თქვა და არ ნიშნავს, როდესაც ხარ სპორტსმენი, კარგი, როგორი ტიტულოვანიც არ უნდა იყოს, რომ შენგან დადგება კარგი მწვრთნელი. ხო, იქ აბსოლუტურად სხვა უნარები არის საჭირო. ფარული კიდე სხვა, კიდე რაიმე ფარული ნიჭი თუ არის. ეს განსაკუთრებულად არ მაქვს რაღაცაზე რაღაცა შემიძლია. კონფლიქტები არაფრად ჩაუთვალე. კი, კონფლიქტები შეიძლება მაქვს, მაგრამ ყოველთვის ეს უკვე გაცხადებული ნიჭია. კონდა და შემეძლო რაღაც აი და გატაცებაც იყო ასე რომ ვთქვა, მარტო ის არა, აი რაღაც სცენარისტობა. მაგრამ დედა ნიკოლოზი რეჟისორი, აი რაღაცა დადგა ადრე შემეძლო რომ აი კი მეგობრებში ისეთ შეხვედრაში აი უცბად და სიამოვნებას მივიღებდი მაგიდან. ესე არ მიცდია მართლა სერიოზულ დონეზე, მაგრამ შემიძლია რომ რაღაცა უცბად
კომპლექსი გადააქვს სპექტაკლს. და აი კი სცენარი დაუდგა რაღაცას, ანუ ანუ შემოქმედებითი უნარები ძალიან გააქვს. კი, კი. და მოგწონთ. ძალიან. ელოდება შემოდა მას სპორტსმენი რა ყოფილიყავი, შეიძლება რომ სახეობები გამოსულიყავი. და შუმინოდა კინოში თამაში ყოველთვის და რაღაც ეს თუმცა ეხაც არ არის გვიანდა თან არ არის მაინც და მაინც ეს მსახიობობა ფილმში შეიძლება თეატრში მიშოვანი მაგრამ რაღაც რთულია რა თქმა უნდა ფილმში იღებენ არა მსახიობები ხელოვნები ზოგადად სპორტსმენები ჩემ სპორტსმენები და ხელოვნები არიან რა ვიცი უპირ ან ყველა პროფესიას ატივსე მაგრამ ესენი არის და გიშავეთ წერე წამყვანებმა დაგვაგვირდით კარგად ჩემთვის განსაკუთრებული ხალხია მოკლედ რეჟისორებს მაშინ რაღაცა შემოვახედოთ ყურადღება მივაქცევინოთ ზუკარურვაზე რომელსაც ძალიან უნდა მსახიობობა და ფილმში თამაში თვითონ აღიარა მან ახლა ჩვენ დაპირდებით სცენარისტობით დაიწყო შეიძლება პატარაში მე ვფიქრობ რომ ეს უფრო რთული საქმეა ნიკოლო სცენარისტობა ნუ ჩემი ჩემი აზრით საუკეთესო რჩევა რომელიც მიგიღია საუკეთესო რჩევა რომელიც მიმიღია იცი რა არის ესე რჩევას ალბათ ამ ბოლო დროს ვითვალისწინებ ჩემი შვილის რჩევებს რომელიც არის 5 წლის მართლა რა რჩევს ხოლმე ხო და აი წარმოიდგინე რჩევა შენიშვნასავით არის ხოლმე ძალიან ნუ რაღაც ხო წეველი არ ყოფილა რა როზოს არც მაგრამ ეხა ხანდახან შეიძლება აკმოციონ არ მოწია სიგარას ან რაღაც სულ დაგინახავს რომ ეს ჯანმრთელობისთვის ძალიან ცუდი კი მართლა გიგნები და აი ვცდილობ რომ ბავშვებთან არ მოწიო რა სიგარა ან რაღაც რა იქნება დაუნახია და მალავ ხოლმე ხან ეგ ერთ 5 წლის შეს რომ მალავ ხო ნუ აი შევასავი და შენიშნოსავით აქ. მაგალითად ეგეთ შემთხვევა იყო და აი ძალიან მაგრა გავითვალისწინე ამის მე. ხანდახან ჩვევად გვაქვს და ძალიან ცუდი ჩვევა არის საღეჭრიზნის რომ გამომიყენებ შეიძლება მიაგდო, ხო? ძალიან, ну, აი ვიცი. და ბავშვმა ახლა აი ესეთი რაღაც რო დამინახა. ეგო გადაგდება, კარგი გადაგდება, მაგრამ ეს რატო არ უნდა გადაგდო ეს საღეჭრიზნის? ჩიტი შეიძლება მივიდესო, მიეწებოს და დაიხრჩოსო მე. როა აი ეს ვაიმე გამარჯვების მასწავლებელმა უთხრა თუ თვითონ მიოიქიქრა ალბათ შეისწავლა რაღაცებიდან მაგრამ ნუ დაფიქრებულა ამაზე და ხო მე ახლა არ მიფიქრია მე არ მიფიქრია ხა ეგეთ რაღაცაზე ხო და როგორც კი გითხრა მე აღარ და მაგის მერე აი ეგ მახსენდება ეგრევე და ვცდილობ რომ რა თქმა უნდა ბავშვით 13 კითხვაში აშკარად რა ქვია თქვენ დათუნა პატარას 5 წლის არ დათუნა 5 წლის დათუნას ნატაშკა დიდი არის 12-ის ნატაშკა ბძენი საწყისების გოგონა ჩვენ კულინარულ დუელში გვილაპარაკია ნატაშკას მოვიკითხავ ესე იგი ზუკა რომელიც არის ხომ ვიცოდი წყალბურთელი და მწვრთელი თან შინაგანაც სცენარისტი კონფლიქტების მომგვარებელი მსახიობი ესე იგი დიდი რეგალიების მატარებელი ხარ და ამ დროს აი როდესაც ამდე რაღაცაზე ფიქრობ ამდე რაღაცაზე ეჭიდები თუ არ ეჭიდები ქვეცნობიერად ეჭიდები გინდა შეეჭიდო მოტივატორი რა არის ხო მოტივატორი ვინ არის რა არის ალბათ მე ვიტყოდი რომ მაინც ჩემი თავი არის ჩემი მოტივატორი ну რაღაც დონეზე ნებისმიერ ყველა ადამიანს ჰქონია პრობლემა ბევრ ზამეზე დაფიქრებულა და აი ამ მდგომარეობიდან გამოსასვლელად ჩემი თავია ჩემი მოტივატორი რომ აი დავძლიო რაღაცეები გავაანალიზო და შეუდგე ისევ თავიდან იმის კეთებას ну რაშიც გამიჭირდა თქვა ან რაშიც იმ მომენტში უკან დავიხიან გავჩერდი და ჩემ თავს რომ დავძლევ ის მაძლევს იმ მოტივაციას რომ იგივე დონეზე მივიდე. და ამასობაში პროფესია რაში გეხმარება? აი რაში დაგეხმარა რა გასწავლა პროფესია? პროფესია მე პირველ რიგში მასწავლა, ну ძალიან დიდი ოჯახი შევიძინე პირველ რიგში წყალბურთის ეს ჩემი სამეგობრო რაც არის იგივე მეორე ოჯახია ჩემი და უფრო მეტი დროც მაქვს გატარებული ალბათ ვიდრე ჩემ ოჯახთან და მე მასწავლა ყველაფერი, ურთიერთობა, მეგობრობა, ძმაკაცობა და რა თავარია შეგუება და სწორი ანალიზის გაკეთება მასწავლა და წაგებიდან გამოსავალიც მასწავლა და როგორ უნდა ვიბრძოლო და ვისწავლო მოგება ამის შედეგად. იმიტომ რომ ბევრი ცრემლიც დაგვიღრია და რა თქმა უნდა ამის გარეშე წარმოუდგენელია და ბევრი იმედგაცრუება. კი, აი ზუსტად და აი ეს მასწავლა, ეს იმედგაცრუება და ამ იმედგაცრუებიდან როგორ შეიძლება ამოხვიდე და როგორ შეიძლება გააგრძელო და მიაღწიო მიზანს.
ძალიან საინტერესოა, ფობია თუ გაქვს ამასობაში? აი, ფობია ბევრჯერ ყოფილა რაღაც გადაცემაში. გადაცემაში ყოფილა ბევრჯერ უკითხია და მინდა სულ რომ გავიხსენო რაღაც ის ხარო. არა, თუ რა გაიხსენო ეგ ფობია არის, ეს ეგი არის, არა. რა შეუძლია ასეთი გაწონასწორებული მშვიდი, უფრო სწორად მშვიდობის მტრედის უკას მდგომარეობიდან გამოყვანა? მდგომარეობიდან გამოდივარ აი, როდის იცი, მაგალითად, კამათში ყველა გამოდის ალბათ მდგომარეობა, მაგრამ რაღაც შენ თავში რომ დარწმუნებული ხარ, რომ შენი არგუმენტები მოგყავს და უცბად ვიღაცა ან შენი ოპონენტი, ასე ვთქვათ, იმ მომენტში რაღაცაზე რომ დაობთ, შენ არგუმენტებს უგულებელ ყოფს რა, საერთოდ არ არის. აი, არგუმენტირებული კამათი არ არის. ძალიან გაბრაზებული ვარ და აი მაგაზე შეიძლება გამოსულიყავი მდგომარეობიდან. რომანტიკოსი ხარ თუ რეალისტი? უფრო რეალისტი ვარ. აჰა. რომანტიკა, რომანტიკოსი ვარ. აი, როგორ იცით? ფარული რომანტიკოსი, გამიფიქრია ეგეთ რაღაცაზე, რომ რომანტიკოსობაც მომდომებია, მაგრამ უფრო რეალისტი ვარ რა. რომანტიული რაღაცა საქციელები არა, ჩაულებრივი ცოლი ულამაზესი დავინახეთ ერთმანეთში რაღაცა. კი, ჩვენ ბავშვობიდან დიდი ხნის საჩვენო სიყვარული, კი და ეს ფელდოგნი. გამარჯობა. და საყაშურის იმედში ქონდა ერთგან გადაცემაში რომ ვიყავი, იდეა იქ დაიბადა რომ მე არაზოს არ მithოვია ხელი ჩემი ცოლისთვის, ანუ ისე შევუღლდით რომ ეგ სცენარი არ ყოფილა, რომ აი ხელი მithოვა და ეგ გავაკეთეთ რესტორანში ვიყავით. სხვაშორის იმედი ტელევიზიამ დააორგანიზა ეს ყველაფერი და ერთი წლის წინ ოფიციალურად, ანუ ეს თხოვნა და ბეჭედის ჩუქება გავაკეთეთ ტელევიზიაში, თვითონ არელოდებოდა. თვითონ შვილებთან ერთად, შვილებთან ერთად ვიყავით რესტორანში და არავინ არ იცოდა რა, ხელის თხოვნას. ხელის თხოვნის ინტერესი. კი, ნამდვილად. ანუ ეს რაღაცა უფრო პატარა საქში ერთად გადაწყვიტეს ოჯახი შექმნა თანაცხოვრება გადავიდნენ თუ რა აზრი აქვს? ოფიციალური აი ეს ბუხჩარტოს არ გითხოვეთ ხელთ ერთად. მინდოდა სულ რა ხოლმე ვიღაცებს შექშურები. გაცხოთ ხოლმე ურთიერთობა? კი, სხვაშორის ძალიან კარგი. ვიღაცების რო შექშ დებაო თანა სოციალურ ცენტრებში დაიდო სოციალურ და გილოცავდნენ და ერთი ამ 12 წლის მერე კვირაჭია ბერდით ერთმანეთს 12 წლის მერე მაგარი აა საყრდენი ნივინ არის უკას ნუ პირო ოჯახი არის და ეხლა მომჩ ჩემი მეუღლე რა თქმა უნდა იმიტომ რომ ჩემი საყრდენია ჩემი საიდუმლოც არის და რა ვიცი ყველაფერი რაც ცხოვრებაში გვაქვს გასაკეთებელი და მომავალში დასაგეგმი პირველი ერთმანეთს ვათანხმებთ, რა თქმა უნდა და საყდენიც ეგ გამოდის, რომ ჩემი მეუღლე არის და ხო საერთოდ აი მე რასაც ვაკვირდები სპორტსმენების საქმიანობა, როდესაც აქტიურად არიან სპორტში ჩართულები, გინდა გუნდურ დონეზე, გინდა სანაკრებო დონეზე, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მათ წარმატებაში თუ ვინყავთ გვერდზე. მე კარგად არ ვიცნობ თქვა წყალბურთელების ცხოვრების სტილს, როდესაც წყალბურთს თამაშობთ, თქვა ფეხბურთელები ვიცი და ეს არის აი ძალიან ძიმე შრომა, დღეში რამდენიმეჯერ ვარჯიში, იქ ყובה, დღის წესრიგი, აი პერიოდი რომ გამივლია, კი. თუ ესეთი მეორე ნახევარი ყავს, ვინც ყველანაირად ხელს უწყობს გვერდში უდგას, ამხნევებს, ეხმარება ელემენტარულად, ყოველთვის ხოლმე ისპორტსმენი წარმატებულია, წყალბურთშიც ასე არის და ეგრე არის ზუსტად და მეც ეგრე მეც ყოფილვარ, ეგ მე წყალბურთს კიდევ თამაშობდი ხეთ ნატაშვილები რომ ყავდა, მე დავანებე რამდენი ხანია 3-4 წელია არ არის ჯერ და ძართული იყო ხო ორი ბავშვის გაზდათ ან ვარჯიშზე დილით აღმოსიარულისა და ყველანაირად მიწყობდა ხელს რა თქმა უნდა ჩემი მეუღლე. კი და ბევრჯერ რაღაც მე დამიძინია ღამე და ვარჯიშზე რომ დაწასულიყავ მე დღეს და თვითონ გაუთენებია პატარა ბავშვთან და მაგაზე არ ქონია ანუ ძალიან შეთანხმებულა დაც და ბუნებრივად ხდებოდა ესე თავისთავად და ხო ეგ არის განსაკუთრებით ხო აი ოფიციალურად რაღაცებზე არასდროს არ შევთანხმებული ვართ რა თუმცა რაც ხო ისიც მომეწონა მე დამიძინია რადგან დილას ვარჯიშზე ვიყავი წასასვლელიო სამწუხაროდ ბევრი ქართველი მამაკაცისთვის ეს ისაც ეგრე უნდა ყოფილიყო და მოსახსენებელი აქ არაფერი არ არის რომ კაც უნდა ეძინოს და დედამ რა თქმა უნდა ბავშვ უნდა მიხედოს მაგრამ აი ამ შემთხვევაში ესე აღნიშნა რომ აი ყოფილა რომ მე დამიძინია და თქვა მეუღლეს მაგას არ თვლი იმათ რომ რაღაც განსაკუთრებულად დედამ უფრო მეტი წვლილი უნდა შეიტანოს ბავშვის აღზრდაში აი ეგ არ მესმოდა რა მაინც რა მადლობა ქალების გადმოსახედი და თქვენ ხო მარიკა კი ქალების გადმოსახედი საკვები რომელზეც უარს ვერ ამბობ მაკდონალდსზე და ხინკალს ანუ სტრაფიკვება და ხინკალი ხო ნუ ანუ მაკდონალდსი რაღაც სტრაფიკვება არ გვინდა დასახელება ვაიმე
Strafe kvebota khinkali. Burgerebi. Ui. Sendvičebi, khinkali. Esegi zhal iseti aktiur da datvrtuli kvebit. Miukhat imisas. Es ekhla upro ara sportsmenobis periodchi da im. Imdeli khani arjama ro ekhla gadavda. Goni rubrika dietashi. Narpiraši ekhla qovelfis varqvebti ekhla imas junky foods. Cheat day, kvias sportsmenobis erti dghe eta shabats kviras sheizlebota, ega ar ari problema. Imtoro me isedats ar mkonda imis problema tsonis da momatebis arazros, mara მაინც ვთვლიდი რომ ჯანსაღად ეხა თან როცა მთელი კვირის განმავლობაში ბევრს ვარჯიშობ, ისე ჯანსაღად იყვებები და მთელი დღის განაწესი ასე ვთქვათ ჯანსაღია, კვირაში ერთხელ შეიძლება რომ თავის უფლება მივცე ჭამოთ ის, რაც გვინდა და უფრო ზედმეტად არ დავისტრესოთ თავი. ყველაზე ექსტრემალური რამ, რაც ყალბურთელს უკარურვაში ჩაუდენია თავის ცხოვრებაში. ყველაზე ექსტრემალური რაც ჩამიდენია მახსოვს ეხა ბევრი ვერ ხტებოდა სამეგრელოში არის ტეხურა ეგეთი მდინარე და ყველაზე ლამაზი მდინარე ძალიან ლამაზი და ყველაზე სუფთა იქ არის ხიდი რომელიც არის არ ვიცი ზოგი იძახის 14 მეტრია ზოგი 16 ნო ქალაქებში ნო ქალაქებში ხო აიქიდან გადმოხტი ხო და ჯერ ასვლა იყო პრობლემა იქ ცოტა გორა არის ესეთი ცოტა ისე უნდა ავედი ბევრი ვერ ხტებოდა და იქ ისეთი მათ მიმაჩნდა აი ყაყოფილი ჩამოვიდა ის ეს ადრენალინი გამოვყავი მახსოვს და ეგ დამახსოვდა რომ ექსტრემალური რაღაცა ჩავიდინე ხა 16 მეტრი არ არის არა ნამდვილად ძალიან დიდი სიმაღლეა და ჩემი შვილი ითხოვს მაქენა გადმოხტომას და ვცდილობ რომ გადავავადო ახლა ცივა ახლა წვიმა ახლა სეზონი არის და ერთი წელია ესე ტურნირებში გამყავს დრო ისე მეშინია ასე რომ ნამდვილად ექსტრემალურია კი ბოლო ფოტო არ გვაქვს ტელეფონში რომ გაჩვენებთო მე პირდაპირ ეთერში ვთხოვთ ახლა ჩვენს ოპერატორს რომელსაც ძალუც რომ ჩაიხედოს ტელეფონში გვაჩვენოს ბოლო ფოტო. რა იმე ბოლო ფოტო მქონია ჩემი შვილის. აი თუ შეიძლება დათუნა? დათუნა დღეს დილით. სანა ბახში წავიდა. აი კამერას ვაჩვენოთ აგერ თუ შეიძლება. აი. აი სანა ბახში წავიდოდით დღეს. ჩვენ მოკითხვა დათუნას და თელს ხმის ოჯახს. ძალიან დიდი მადლობა. ფიქრობ, საინტერესო 13 კითხვა გამოგვივიდა და ნაყურებელმა ისეთი პასუხები გაიგო, რაც არ იცოდა. და ვისიამოვნეთ. მადლობა, წარმატებებს გისურვებთ. მადლობა მიმართულებით. რა თქმა უნდა, ჩვენ გუნდს წყალბურთელების ნაკრებს მოვიკითხავთ. წარმატებებს გისურვებთ და ნიკოლოს დანარჩენი წარმატება მსახიობობას ფინანსდება შენზე. თეატრი კინოფეხზე დგას და ელოდება შენ დათახლებას და მეც დიდი სიამოვნე, ძალიან დიდი მადლობა. ყოველთვის სიამოვნება თქვენ ერთად ყოფნა და ალბათ წარმატებებს გისურვებთ. წარმატებები ეკო მადლობა, რა საინტერესოა. სანამ